ბიძინა ივანიშვილისა და კახი კალაძის დაჯარიმების შესახებ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება თბილისის სააპელაციო სასამართლომ ძალაში დატოვა. უკანონო შემოწირულობების განხორციელების მოტივით ბიძინა ივანიშვილი 20.453.827 ლარით, კახი კალაძე კი 16.944.960 ლარითაა დაჯარიმებული. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ინფორმაციით 2012 წლის განმავლობაში გაცხადებული პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მქონე პირებმა ბიძინა ივანიშვილმა და კახი კალაძემ კუთვნილი საბანკო ანგარიშებიდან ნაღდი ფულის სახით დანიშნულების მითითების გარეშე სოლიდური თანხები გაიტანეს. დასახელებულ პერიოდში ბიძინა ივანიშვილმა გაანაღდა 5.552.135 ლარი, ხოლო კალაძემ 3.398.982 ლარი. აუდიტის სამსახურის მოსაზრებით კოალიციის ლიდერებმა თანხების ხარჯვის მიზნობრიობა ვერ დაასაბუთეს. ადვოკატები სასამართლოს დღევანდელ გადაწყვეტილებას უკანონობას უწოდებენ. სასამართლომ არ დააკმაყოფილა ჩვენი საჩივარი და უცოლოდ დატოვა პირველ ინსტანციის სასამართლოს დადგენილება. ეს არ არის გასაკვირი, ჩვენ ამას ველოდით. საქართველოში დამოუკიდებელი სასამართლო ხელისუფლება არ არსებობს. სასამართლო არის აღმასრულებელი ხელისუფლების პოლიტიკური ხელმძღვანელობის, ასე ვთქვათ, ტყვე და ემორჩილება მხოლოდ მის მითითებებს. მოსამართლეს არ ქონდა არანაირი მტკიცებულებები, არ ქონდა არანაირი უფლებამოსილება ემსჯელა კახა კალაძის პირად ანგარიშებზე განხორციელებული ნაღდი ფულის ხარჯვის ნაწილზე, მაგრამ მიუხედავად ამისა ვარაუდის დონეზე დაადასტურა, რომ სავარაუდოდ ეს თანხა მოხმარდა კახა კალაძის პოლიტიკურ მიზნებს და ამიტომ ის უნდა დაჯარიმდეს.